ილოს დასახლებაში არქივის თანამედროვე შენობა გაიხსნა. საჯარო რეესტრსა და ნოტარიუსთა პალატაში არსებული ყველა მნიშვნელოვანი დოკუმენტაცია აქ შეინახება. მოქალაქეები მათთვის საჭირო მასალას ელექტრონული სისტემით მიიღებენ. არქივში შემოსულ მოქალაქეთა განცხადებას ვეცნობით პროგრამის საშუალებით, შემდეგ სასარში ვეძებთ შესაბამის პასუხს და დაკმაყოფილებულ მოთხოვნას ვაგზავნით ამ საფრთხეს. მოქალაქეებისთვის საჭირო დოკუმენტაცია დღეიდან იუსტიციის ახალი არქივიდან ელექტრონული სისტემის საშუალებით გაიცემა. მომსახურების ახალი სისტემა მოქალაქეთა კომფორტზეა გათვლილი. ქვეყნის მასშტაბით ნებისმიერ არქივში დოკუმენტაციის გამოტანა უკვე უმოკლეს დროში და ნაკლები პროცედურების გავლითაა შესაძლებელი. გაუმჯობესებულ მომსახურებას ლილოში გახსნილი იუსტიციის ახალი არქივი უზრუნველყოფს. ეს შენობა ისტორიულად მნიშვნელოვან მასალას იტევს, მათი უმრავლესობა საკმაოდ ძველია. აქ თავმოყრილია ეროვნულ არქივში და საჯარო რეესტრში დაცული ქაღალდის დოკუმენტები. ისინი თანამედროვე დიზაინის მოძრავ სტელაჟებზეა განთავსებული. შენობაში არსებული გარემო დოკუმენტაციის უსაფრთხო შენახვასა და დაცვას უზრუნველყოფს. შენობა დაცვისა და ხანძარ-საწინააღმდეგო სისტემებითაა აღჭურვილი. გაუმჯობესდა ამ დოკუმენტების დაცვისა და შენახვის პირობები და გარდა ამისა გაუმჯობესდა მოქალაქეებისათვის ხელმისაწვდომობა. ვინაიდან ამ არქივში ჩართული არის მოქალაქეთა მომსახურების ელექტრონული სისტემა და ამ სისტემის მეშვეობით საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე მოქალაქე შეუძლია მივიდეს და ლილოში მდებარე არქივიდან გამოითხოვოს ნებისმიერი დოკუმენტი. არქივი საკმაოდ ტევადია, აღჭურვილი არის თანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც უმარტივებს კიდევ თანამშრომლებს მუშაობის პროცესს. და თქვენ ხედავთ, რომ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დაცული იყოს ეს ისტორიული და მნიშვნელოვანი დოკუმენტები დაზიანებისგან. ლილოში გახსნილი თანამედროვე არქივის შენობა დღეს იუსტიციის მინისტრის მოადგილემ გახსნა და რამდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტიც დაათვალიერა. ელექტრონიზაციამ ჩვენ ფაქტობრივად მოგვცა ძალიან ეფექტური პროექტი დაგვეწყო, ეს არის არქივების განთავსება ერთად. ფაქტობრივად ჩვენ ამით რას ვაკეთებთ? ვამარტივებთ მომსახურებას კიდევ და კიდევ მოქალაქისთვის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ისტორიული დოკუმენტები იქნება დაცული ისეთ ადგილზე, სადაც ისინი არ დაზიანდება და ხანგრძლივი ვადის მანძილზე მათი გამოყენება იქნება შესაძლებელი. და მესამე, რომ ზოგადად საარქივო სისტემის მოწესრიგება სახელმწიფოსთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული საკითხი. იუსტიციის სამინისტროს ახალ არქივში დაცული დოკუმენტების გვერდით ინახება ნოტარიუსთა პალატის სანოტარო აქტები. ელექტრონულ ბაზაში ინფორმაციის შეყვანა თითქმის დასრულებულია. მათ შორის არის 440,000 სამემკვიდრეო საქმე და 2,000-მდე ანდერძი. ელექტრონული დოკუმენტაციის მიღება ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. ახალ არქივში დაცული ქაღალდის ვერსიის გამოყენება საჭირო მხოლოდ ჩანაწერში ეჭვის შეტანის დროს ხდება. ყველა რაიონის, ყველა მოქმედი საქმეები, რომლებიც განთავსებული იყო და გაბნეული იყო მთელი საქართველოს მასშტაბით, ამჟამად სწორედ ამ საარქივო დაწესებულებაშია განთავსებული. ეს არის უამრავი საქმეები სხვადასხვა რეგიონებიდან, სხვადასხვა ნოტარიუსებისგან, სხვადასხვა სანოტარო ბიუროებიდან. საარქივო მასალის ახალ შენობაში განთავსების პროცესი ჯერ არ დასრულებულა. იუსტიციის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეროვნული არქივის საჯარო რეესტრისა და ნოტარიუსთა პალატის გარდა აქ მნიშვნელოვან დოკუმენტაციას მომავალში სხვა უწყებებიც განათავსებენ.